გამარჯობათ, მოგესალმებით. მე დღეს განსხვავებული, უცნაური და თქვენთვის და თქვენზე მორგებული ინფორმაციით და სიახლით შემოვედი. ახლა რაშია საქმე? ნახეთ, ძალიან ბევრი კი არა და საერთოდ თითქმის ყველა, როდესაც მიკვე თავს პირად ამულეტს, იცის რომ ეს არის ნატურალური ქვებით გაკეთებული, აწყობილი. მაგრამ ძალიან ბევრს უთქვია, რომ ისეთ სამსახურში ვარ, რომ ვერ გავიკეთებ, ან ვერ ვატარებ ქვებს, ანუ ხელზე დისკომფორტი მექნება, ან არის კიდე ესეთი უხერხულობა, რომ იმდენად ყველამ ვიცით, რომ ეს ქვები რო უკეთი ადამიანს, რომ ეს ყველაფერი არის უკვე, ასე ვთქვათ, ამულეტი აქვს მას, რომ არ უნდა რომ ეს ვინმემ გაიგოს. და ახლა მე ძალიან კარგი შემოთავაზებით და ინფორმაციით და ამბით მოვდივარ თქვენთან. როგორც იცით, მე ვარ რეიკის ოსტატი და ნებისმიერი საგნის დამუხტვა შემიძლია ენერგიით, გააქტიურება ენერგიის. ცხადია, ეს საგანი უნდა იყოს ავთენტური და შინაარსობრივად მოდიოდეს იმ თემასთან, იმ სურვილთან, რაც ჩვენ გვინდა. ხო, რო ახდეს. ასე რომ მე ბევრი ვიფიქრე, რითი შეიძლებოდა ჩამენაცვლებინა ეგრეთ წოდებული, ასე ვთქვათ, ქვების, ძვირფასი ქვების და ნახევრად ძვირფასი ქვების სამაჯური ამულეტები და ძალიან კარგი რამე მოვიფიქრე. დღეიდან, ამ წუთიდან, ამ წამიდან მე შემომაქვს ესეთი თემა, ვაკეთებ ვერცხლის ამულეტებს. ეს იქნება კულონის სახით, შეიძლება იყოს ბეჭდის და საყურის სახითაც, რომელიც გააქტიურდება თქვენთვის. მაგალითად, ნახეთ სიყვარულისთვის გულის ფორმის. ყველა ეს არის ნამდვილი 925 სინჯის ვერცხლი და არის უძვირფასესი და ძალიან ძლიერი ხარისხის პრობა, ხარისხი ერთმანეთს ემთხოვა და არის უძვირფასესი ნაკეთობა და ლითონი. სიყვარულისთვის ნახეთ, აი ეს რო გეკეთებათ კულონთან, ცეპთან ერთად. ცეპები მაქვს თანამედროვე, ტროსები, ანუ სხვადასხვა სახის ნაკეთობები. თქვენ აარჩევთ ამას, მოირგებს ასე ვთქვათ დამკვეთი ამ ყველაფერს და ცხადია იქცევა ეს ამულეტად მზე წარმატებისთვის. ახლა ეს ერთ-ერთი ასე ვთქვათ ადამიანისთვის არის, რომელიც ელოდება და ეს ამულეტი გაკეთდა მისთვის, რომ იყოს ძალიან წარმატებული, იყოს ნახე შესამჩნევი და მისი სიკეთე ჩანდეს, ყველა ამჩნევდეს, მადლიერება გაიზარდოს მისი. აი ასეთი ამულეტი გაკეთდა. მიიზიდოს ყველას ყურადღება, ყველა საჭირო ადამიანის ყურადღება მიიზიდოს. კიდე მინდა ნახეთ ფარველობისთვის, სიყვარულისთვის მოსაზიდად, ნახეთ ფარველობა სამყაროდა რო გაძლიერდეს და სიყვარულის მოსაზიდად. ნახეთ როგორი სხვადასხვა სახის, ასე ვთქვათ, კულონებია. ვერავინ ვერ მიხვდება რომ ეს ამულეტია, როგორც თქვი. ფაქტი იქნება ის, რომ გიკეთიათ ულამაზესი, უძვირფასესი, უმშვენიერესი, ზღაპრულად ლამაზი, აი ზღაპრულად ლამაზი კულონი წარმოიდგინეთ, აი ნებისმიერი კულონის გადაწყობა შეიძლება ამ იმაზე ცეპზე შეგიძლიათ მარტო, ეხლა ამ ადამიანს ცეპთან ერთად უნდათ შეუძლია მარტო, ანუ იმუხტება, აქტიურდება ეგრეთ წოდებული კულონი დამცველობისთვის. ნახეთ რა ლამაზად გადაეწყობა. ეს ნახეთ რა, ეს რა სიმშვენიერია, ნახეთ ფრთები, რომ ყველაფერში იყო წარმატებული და დიდი სიყვარული მოვიდეს, ნახეთ დაცული იყოს ეს სიყვარული, ნახეთ როგორი გულია წრეში, წრე დაცულობაა ჩემოკარგებო. აი კიდე წრეში თქვენი ანგელოზი, დიდი დაცულობა. გისურვებთ წარმატებებს. ჩემი ნომერი არის 591233507. შეგიძლიათ დამიკავშირდეთ, ან მომწეროთ გვერდზე რეიქი მკურნალი, ან ვიბერზე, ვოცაპზე მომწეროთ, რაზეც გინდათ. გააქტიურდება თქვენ სახელზე ან მის სახელზე, ვისაც ჩუქნით. ძალიან კარგი არის აი ვაჟებისთვის შეყვარებულზე საჩუქრად, იმიტომ რომ დაცული იქნება ეს სიყვარული და დღე გრძელი იქნება და გააქტიურდება კიდევ და კიდევ ეს ენერგიები. გვაქვს ასევე, ანუ საყურეები და ბეჭედი გულის ფორმის, აი ერთნაირი, აი გაჩვენებთ. აი ძალიან კარგი სასაჩუქრია და თან სიყვარულის მიზიდულობა. შეგიძლიათ თქვენთვის იყიდოთ, ანუ ახალგაზრდა გოგონამ შეიძინოს, ან ქალბატონმაც რატომაც არა, ვისაც სურს, რომ სიყვარული მიიზიდოს, ცირკონებით არის ეს ყველაფერი ჩემოკარგებო და ეს ენერგიები გააქტიურდება. თან ისე, რომ ეს არ იქნება შესამჩნევი, რომ ეს არის ამულეტი, ვისაც ამის პრობლემა აქვს, ან არ მოსწონს უბრალოდ ქვების ტარება, ანუ რა ვიცი, სხვადასხვა მიზეზების გამო არ უნდა. აი ესეთი კარგი სიახლე ჩემოგიერთდით.